Мы в Нато Багратионе, Хатуаре, Амжамат Мушаоб проекте Паулеби Оластуис Хелмисат Томия. Эсси кнева инсталация Диди Паулис Пормис, Масалеби Арис Полати, Полатис конструкция, Арматурис Ган Макс Каргаси Потлебис, да, Гада Кролимокс, Тентаби да Презентаби. Сходя с перес. Зуит. Когда? Когда я проект ища, мушал Рогорский нос мхатврат, а себе интерьерист дизайнерат. Да, сходя с инсталляция в сет мушал Далхатал. Да, хлопит, а тицелия мушал сходя с медиумш. Филиси Саджаро Хелонебис Фондма გამოაცხადა კონკურსი საჯარო სივრცეში ნამუშევრის განთავსების შესაძლებლობით და შევიტანე კონკურსში და გავიმარჯვე ამ პროექტით. Საკონკურსოდ გამოცხადებული იყო თბილისის სხვადასხვა ადგილები და მე შევარჩიე ეს ტერიტორია, რომელიც არის კლდანში და ამ მოედანზე მისვლისას დავიწყე ამ იდეაზე ფიქრი. Ту ра შეიძლებოდა გამეკეთებინა. Да, ადგილიდან გამომდინარე, მოვიფიქრე, რომ ყოფილიყო ეს ყვავილები რაღაც ბაღივით, სადაც იქნებოდა მასშტაბში გაზრდილი ყვავილები. Მე თვითონ რააფერებით მომეწონა იქვე ავარჩი. Да, ну, რა თქმა უნდა, შეუხამა ერთმანეთს. Თითქმის დამთავრებულია ფოთლებზე მუშაობა, ეხლა დარჩენილია ადგილზე ამ ფოთლების შედუღება და საძირკვლის მოწყობა. Штагонების წყარო ჩემთვის ამ ფოთლების სტენტებით შეფუთვის იყო ბაზრობებზე და კლდანის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული შეფუთული დახლები და ქოლგები, რომლებიც ასევე იმავე მასალით არის შეფუთული, რასაც მე ამ ნამუშევარში ვიყენებ, ბრეზენტები და ტენტები სხვადასხვა ფერის. Ეს არის ჩანახატი მოედნის და აი ესე გადავანაწილე ფერები ყვავილების. Да, გარდა ამისა, ამ ტერიტორიაზე არის ნარგავები, ნაძვები და სიმწვანე. თავდაპირველად მინდოდა, რომ რაღაც თავშესაფარივით კონსტრუქცია ამეწყო და მე რაღაცნაირად ჩამოყალიბდა, რომ თითქოს ყვავილის ფორმამ შეითავსა ეს თავშესაფრის იდეა. Ეს არის ჩანახატი პირველად რაც გავაკეთე და ამის მიხედვით ვიმუშავე ამ პროექტზე. ჩემთვის მნიშვნელოვანია თუ როგორ აღიქვავს ხალხი ამ ნამუშევარს და ძალიან მაინტერესებს მათი აზრი და ესე პირდაპირ არ მინდა რომ რაღაც ჩემი სათქმელი გამოჩდეს, უფრო მაინტერესებს მათი ინტერპრეტაციები. ეს ნამუშევარი 6 თვის მანძილზე იქნება გლდანში, გობრონძის პირველ ნომერში, საავტომობილო კონძულზე. ინსტალაციის სახელია ყვავილები ყველასთვის ხელმისაწვდომია. Да, арвицы зустаты харато товар квиесе, маграм савараудот, радкан эс намушевари саджаро сиурцеши гантавсдеба да, ყველას შეეძლება მისი დათვალიერება.